გადადვარ მოთხოვნი მე ყვარდა ერთი მაგრამ ძალიან ვერ ვწონი ასწორებს ხალი მაგრამ ყველა ქალი არ არის როცა ტრონი ვარ არ მიყვარს მე ბევრი ბაზარი ნეტა ჩემ თავს შენ რათა გავიწყებ მე ვიცი ჩემი ხმა დილითად რომ გაგარვიძე არ მინდა ვისკი როცა მოსაცმელი არ გაცია ბევრი ჩემ ზიაბო შეხედე რა კაცია წლები ჩემი პარათან ჭახარა შემეყარა ერთი მაგის დედას გორ ჰა წარამარა ჩადი ხარ ცულ ძმობას ნუ აქცევ ზურს ამ მომიღებ ბურს გაჩუქებ ძმობას ზურს მოვაბრუნებ უკან მოვიყვან გაზაფხულს არ მინდა მიცნობდე როგორ წყალწახე ბურს ვერან ვენე წელიას ტრიკონებში ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ალი ვერან ვენე წელიას ტრიკონებში ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ალი მოსახელო სახელს ვარ მოგზობას უცური აწესაზე ციტყვა გამომნახე მე X-ი მუნჯერ ბავს ფეთა გამა აღურიე ხატვის ჟენი ბავს გალაპიონს მერე უყვარს ის კი სხვასთან დას გაზაფხული ზაფხული შემოდგომას ამთარს უბენით ბო ყველა სერთან მათთან აბრებს ვარგი არსა დარჩას დასაწყისის დასასრული ბოლოს ითვლის სამს რაღაც აღარ გამოვიდა არ მანახულებს თან ყველა ფერზე რომ დაფიქრეს იგი ჟიემ ფლად მაგრამ ჩარლი ჩაპლის კომედია უხანძრულებს სამს რასაც ახლა ვუფიქრები მგონი სისულელეს გავს ალბათ რაღაც ამერია ან რატომ წერ საერთოდ აქ ვერ გამოგებეს ვერაფერს ვისაც ატომ გას ზოგში ერთი გახიმება ხომ დიცი ხალბეს გავს მართალ სახეს რომ ნახულო ყველა გზობის მართლ მწამს მაგრამ მაინც ვერ გამოგებ ამ ცხოვრების ნენას მე რამდენე წელია სტრიკონებში ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ალი მე რამდენე წელია სტრიკონებში ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ანი მე რამდენე წელია სტრიკონებში ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ანი მე რამდენე წელია სტრიკონებში ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ანი მე რამდენე წელია კონექსი ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ალი მე რამდენი წელია კონექსი ვეძებს დავს მან მომიდები TV დღეს რაც გვაქვს შემოგვიერთი მუდმივა ღია არის ჩვენი კარი ოღონდ თუ ხარ ნამდვილი რა თქმა უნდა ჩვენი ალი